ესე იგი ხო ყველაზე პატარა მარია. რამდენი წლისაა მარია? 25 წლის ხარ მარია? კიდე და შვილო ჩემთან ერთად. იტყუება, იტყუება. ჩვენ პენსიონერული ასაკი დავიწყებთ უკვე და ჯერ ადრეა შენ. 40 ვარ. 40. პენსიონერი მარტო მე ვარ. პატარა პენსიონერი. არა, ლავრო, მეც პენსიონერი ვარ. ხო და დღეს ახალგაზრდები დღეს 60 დღეს ახალგაზრდები სადღე გრძელობს გავლები ჩემი და მარის თამადობით. 15 ლარიან ჟუაჩკაზე ნაკლებს ჩვენ არ ავღებთ. აბა ჩვენი ტრადიციული ყავა. დილა უთენია. ხაში და არაყია. ათუხ-თუხებს ზაზა ყავას, თავის სტიქიაშია. გაუმარჯოს. გიორგეთია ეს სოფელი. ამის იყო ჯიმი მაისურაძის. მფრინავი, ხო? ხო, მფრინავის. კოდორის პატრულირების დროს აი ჯიმი მაისურაძე თავისი თვითმფრინავით ჩამოაგდეს სამწუხაროდ ვერტმფრენიდან, ააფეთქეს მოკლედ. აი ჩვენი ლიაკო გაალამაზებს, ეს კაცი არის გმირი. ბრძოლობდა აფხაზეთში, მანამდე ავღანეთში. ხო. 35 წელიწადი ვფრინავ. ხო. ჩემი ქმარი ამიტომ დაიბადა რუსეთში, რადგანაც ცოლ-შვილი იქ არ ყავდა. აა მე პრაქტიკას გავდივარ. შენ პრაქტიკას გადიხარ. რომ აცი მე ვიფრინო. რა ჭირს რა? გასაღები, ხო გითხარ წამოიღენე. დამრჩა რა. აი ეს ერთ სახლის გასაღები მოვინება გავაღო. არა შიგით უნდა შევიდე. მეორე მხრიდანაც აქ წადი. იქ არა. ჰა მიაგნეს სვანურ კოშკს. ეს არის სასაფლაო. იმათმა მიაგნეს კარალიოკს სასაფლაოზე. მოდი აქა. მოდი აქ. არ ჩამოდის, ხო? აი ეხა სანამ უნდა მივიდეს ხალხ სხვა რამის სუნი არ. სანამ ავალთ მაჭის ციხეზე, გემრიელად. შენობა რა. ხო. ე ღმერთო შენგან მოვხედი აბა. ხოჩოპინტრე დაგვიდგა გვერდში. თუ რა ხო, ძალიან გემრიელია. რაზეც წამოვა. ეს არის ეკას კოტლეტები. წინა ტურიდან კოწახური დავკრიბეთ. და აი გავკეთე და გამოვიყენეთ. ამ ტურში გამოვიყენეთ და არის გადასარევი. მადლობა კატერინა. მithქვამს და კიდე გავიმეორებ. როცა ეკა მოდის ტურში, დაუფიქრებლად უნდა წამოხვიდე. კი, კი. ეკას წამოსვლას თან ახლავს არაჩვეულებრივი ესეთი თათარა გვაქვს. თათარა მოგვართვა. სიგიჟე. აბა დავიწყეთ მაჭის ბილიკზე სიარული. ლიაკო, რა შენ წყალში არ ხტები? ჰა? ზაზა შეძველო. აბა ვიმაცად უნდა. ეს რაო? გამოიცანი ნაკვალევი. ხო, ეს ჩვენი იქნება. აი აი, ხო, აქეთ ჩველი იქნება. ის აი ეს რა არის? ის მგელია, ხო ეგრეა ზევი. ეს მგელია. ხო და ეგრე, მოიცა არა წია. და ეს იქნება რა? ქვედა. ავწიო? რავი, ფოცხვერი. ვა. მაჩვი არ არის, მაჩვი? არა. ანუ ფოცხვერს წყალები არ ქონია. ეს დათვი და ჩველი. ირემი ხო? და ესე იგი ფოცხვერს კლანჭები არ ქონია. თუ აქ და პროსტო მე ვარ ზოდიაქოთი მაჩვი. მაჩვი არ ყოფილა. აუ, ეგ მაგარ ჩხუბში აიწყობენ რა. მაჩვი, მაჩვი. არა, კლანჭები არ ქონია. ვინმე, მას. ქანგურულ მაჩვ კლანჭები. უკლანჭე. უკლანჭე. დედა. არ ჩაგვიწყებ ესე. გადახვალთ? მოიცა? მოდი აქეთ შენ. ლამრა ყოჩა. რას დაგეხმარ? არა, არა, მოდი, მოდი. მეც ეს დაცეცილი არ გადავიღოთ რუსეთს. მიმდიმარი ყვეჩა. მალალას მედა და მერე შედი. მე სანამ მე თქვენ გელოდებთ გული აღარ მიძლებს თქვენზე რომ ავტვირთავ. ულამაზესია ყველაფერი. ყველა შეარქვა. დაანიშნეს ჯგუფის უფროსად, ჩემი ფეხები არავინ არ უჯერებს. ყუაზე აღარ არის. 17 ლარიანს ჟუაჩკას ღეჭამ. 17 ლარიანი. მე მოიტან მეც. კევი აქვს და ჯგუფის უფროსად დანიშნეს სასაზღვროზე და რა ენაღვი. მარჯვნისაკენ. არა ბიჭო, და ეხა ეზა გვაკლია. კენკრა აქ ან. ნახე ჯერ როგორი ფერია, შეტექ. ცოტა მუზიკა. აუ რა მაგარია. საბაჟოა მან თუ კაცრავად. და რამდენია? რამდენია გადასახადი? რაღით? 100 ლარიო, ნახე რა ბევრია დააკელით. დააკელით. კარტასა. იაკობ შრალი მოდის ჯერ. გზას ვეძებ. რუსთაველზე თუ მიდიხარ გარდიხარ. რუსთაველზე კი, რუსთაველზე მიდიოდი. გამოჩნდეს ეს ციხე. რაღაცა დიდი ძეგლი რო დგას. იქ მივდივარ. ძეგლთან. მაჩის ძეგლთან მივდივარ, დიახ. ნახე რა ლამაზად ცვივა. არაჩვეულებრივი ამბავი. მაგარ. დღევანდელი დღის გაცდენა არ შეიძლება. აბა. და მე თუ იკითხავ, ისეთი აბა. დღე არის და ისეთი ა და აი უცებ გადავწყვიტეთ და ძალიანაც სწორადაც მოვიქცევ. აბა. მე საქონელი ვარ რა, ცხენი და ცხენი და რა ხარ? ძრო ხარ და ყურო რა, რა. შენ რა ხარ ჰოროსკოპი? გველი. გველი ხარ? მე მაჩვი. 1965. არა, აი მე ყურო და ისა თევზები. გველი და თევზები. გველი და თევზი. რა ყველგან არის, კაცო? ამან ცხენი და თევზი, არა, თევზები და ისა ვარ. მაიმუნი. მაიმუნი ვარ, ეს არის დრაკონი. ხო. შენ ლომი. ლომი არა, მე მაჩვი ვარ. შენ ლომი და რა ხარ? ლომი ხარ ისევ. ხარი. აჰა. შენ ნათლული? ნათლი. ნათლი. ლიაკო. რა ხმას არ იღებ, რა ხარ? ქართული და თხა მეთქი. აა, ქართული. აუ ლიაკო, იმენა. ლამრო შენ? ვა! ლამრო, როგორ ხარ? მეც. აი! ეს რა უნდა კლდეზე? არა და ცურვა არ ვიცი. როსა ლამრო კარგად დადის ჩემგან განსხვავებით. ცურვა არ ვიცი და ზოდიაქ. შენ დედალივე ლამრო, მე და შენ ორივე მაჩვები ყოფილვარ. შენ დედალივე ხარ ეტყობა ის მამალი და იმიტომ. აჰა. უი, ეს ნახეთ რა ლამაზი სამკუთხედია. არ არის გადახრეჩული. აუ გადაიღე რაცი და გამომიგზავნე. ეგ სოკო ხო არ არის ძვირი რო? რა ლამაზია. რომელი? რაღაც ძუძუებს აგავს რა არის ლამაზი. შენ ყვაბე ძუძუები გეგონა. გააკვირდი, აჰა. აჰა. არ არის ძუძუები? გაწიე ხელები. რა ლამაზია. ხო. მართალი ხარ ზაზა, ეგ გაავინე. ხო, გავს და ხო, აი კაცის თვალი ხედავ. კაცის თვალი ხედავ, აბა მე სულ ვერ მივხვდი. რა და სხვა აი ნახე ის გადაიფურჩხნება. აი ის ქმარია ეტყობა და ეს შვილები? ან შვილები მაგისი. არა ის ეს არის. რა ლამაზად. აბა ვინ გუდაფშაკუნა. მეზობელი? არ მოკიდო ხელი. ცოტა რად გინდა მეტი მე. გუდაფშაკუნა. რა არის ფშაკუნა? ეს არის გუდაფშაკუნას ეძახიან რა. აი ნახე ეს გაიშლება მე. აა ეს ესე იგი გუდაფშაკუნა. გუდაფშაკუნა. რათ მოაძრე, რათა? ეხა ეს თამაშები გაიბერება. გენერატი. საზიზღარო წეგლებში. საზიზღარო. აი, მე ცოტათი ჩამაგდო. ვიცი. ბიჭო, ბიჭო. ოჩახნარი. აჰა, თავისუფლად გადავიდა. მიდი ეკა. მიდი, მიდი, მიდი. მიდი. ნუ ხარ საზის ხარ. წეკვავს. ვა! თქვენ მდინარის იქით ხართ. გამოღმით მე. იქ? კეთილოსავით. გაიფრანჭე ზაზა. მესაზღვრეებთან მოვედით და ატყდა. ყეფა გამარჯობა. როგორი ლამაზი ჩუბო გამოგვეცხადა. აბა ეხლა უნდა დავწეროთ რაღაცა შევავსოთ. აა, ჩემი შეიძლება დაიტოვო. ხო, თქვენსაც მე ავიღებ რო ისა. კი, არა. ავიღო პირადობა? აი გოგო რა. ასაკობრივი ზღვარი გვაქვს. აჰა. ისვენებთ. ჩვენ ტყუილად კი არ მოვედით, ეხლა გადავალ გადავწევ იმათ. როდის წაიღეს ეგ ტერიტორია? ხო არა? ხელი ხომ მაქვს მოკიდებული? აჰა. ხო, აი მარტო. მოვდივარ. აუ რა სილამაზეა ჯანდაბა. აი არა, სრული აბა. ნუ ხო ქართულად ლაპარაკობ, მაგათია ძმაო. კი ბატონო. ხო და აი მანდ უნდა ჩვენ მიყვანო. კი, კი, მოგესმინე. აი ციხეც. აი ეს უკვე კარის ეკლესიაა მაჭის ციხის. ოპა. ეს მერე იქნებოდა გალესილი. ეს ძველია, ქვები არა. გოგო გეუბნები ტაძარზე ვდგებათ. იქიდან ნახეთ ის არის ნათია, ნათი. ნათი. იქიდან ფორთოჩკას ავიდა. აჰა, ნახავ მაგ. აი ზაზას ქვევით. მოდი წყალის დაიფარა ტაძარი სიტყვაზე. და იყო მართლა. ეხა შევალ და ვნახავ. წყალის დაიფარა. აგი აი იქითაა, თე, ერთი იქითაა, მეორე აქ. ნათი. ჰა. აი აქ არის, ნახე ფორთოჩკას არის. მანდაც არის. გეუბნები, აი ეს არის ტაძარი. ბიჭო, ბეტონია, ბეტონი. აი ბეტონი იქით კედელი, აქ აი იქით არის ბეტონი. საბჭოეთის დროს არის თვითონ კიდე არის რაღაცა? აი ეს, აი ხალხო ეს არის, ასე არის, აი ეს ოთხკუთხედი არის ტაძარი. აქედან არის? თახჩა. აი ესეც კვებილის კედელი. შეიძლება ჩაიშალა და აი აქაც არის. ეს არის და იქნება შანსი არ არის. ხო, კბილს გავს ფესვებით. აი ეს არა, ეგ არ არის ადამიანის კბილი, მაგხელა კბილი ის. ხო და მაგო დევის? არა, არა, კაცო, ნადირია რაღაც ცხოველის კაცო. არის რა თქვი? ამ ქვეყანას რაო? ახლა ვაი ვერ გამოვასწორებო და ძილი რატო უნდა დავიყო? აი იმაში როა კაცო, ციციკორე, ციციკორე შენ, სოფი. ვინ დაგაყენა შენ სოფი? ზაზა, ვინ დაგაყენა შენ ჩვენ უფროსად, ჰა? ზაზაძე. ზაზაძე. აი ეხა გალავნისკენ მივდივართ და ულამაზესი ტყეა. მოგვყვებიან ჩვენი მესაზღვრე ბიჭები და რაც თხოვე რომ ენახებინათ, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცა არის ისეთი, რაც არ ჩანს. და ბიჭებმა იციან. ამიტომ მოყვებიან. ბიჭებს ვერ ვიღებ, იმიტომ რომ მთხოვეს რომ არ გადაგვიღოთო, რადგანაც მესაზღვრეები არიან. და აი ესე მიყავთ. ულამაზეს ტყეში შემოვედით. იმაზე ლამაზია, ვიდრე ქვემოთ. აი, ფრთხილად ჩადით. იქით აღარ გადახვიდეთ, თორე ცოტა. საით არ უნდა გადავიდეთ? მეორე მხარეს არ უნდა გადავიდეთ. გოგოებო, მეორე მხარეს არ გადახვიდეთ. ანუ ხევის იქით არიან? მესაზღვრეები. ხო. ვერ მიდიხართ იქამდე? აი ესე გაყოლება სულ გალავანი არ არის. სულ გაყოლებაზე. სად მიბობღავს? აი ამ გალავანზე მიბობღავს. აი აქეთ ქვემოთ არის ესეთი ხევი. ლიაკო, იქნებ უკან დაბრუნებულიყავ. ახ, გამაგიჟე. შენ არ წახი. მოიცა მოვალ. მივდივართ ყველა. ბნელი ხევი უნდა გადავიაროთ. აბა მიდით. ეს წყალი ისვება? ხო. გაგიმარჯოს. გაიხარე. აუ, რა სილამაზეა. რას უყურებთ იქ? რავი ერთი აი 50 წლამდე თუ გაინახავ, მეტი ვერ რა დამპალი. 50 წლამდე თუ გაინახავ. ჯერა. შეიძლება ბატონო ზაზა, ეს ამდენი მეგობრობა საიდან შეიძლება? მე მგონი ცოლი მოიყვანა, ხო? არა. არა ხო ამბობდნენ? უი, არ ვიცი. ამოვედით ტყიდან. რა ხდება აქ? აა, დიდი ამბავია. ხო, რაღაც დიდი ხო არ შეუერთდეთ. გაუმარჯოს, გაგიმარჯოს. აგერ დავპატიჟეს წვადებზე, უფ, უფ, რა მწვადები გაქვთ გოგოებო. არა, მოდი. კი, ვიცი. გაიხარე. შვილები ვართ და ერთმანეთის დანახვა გაგვეხატა. ძალიან. წლები გავიდეს ჩვენ ერთმანეთს. ძალიან. არ შევხვდეთ არსად, მაგრამ აი ეს დღე, როგორც ჩვენ, ისე თქვენ დაგვამახსოვრდა. კი ბატონო. გადაგვიღე ნათი რა. ჩვენ ძალიან ტკბილად დაგვამახსოვრდა. ჩვენ ქართველობას გაუმარჯოს. ჩვენს ერთად ყოფნას გაუმარჯოს, ჩვენს გვერდში ყოფნას გაუმარჯოს რა. სულ ერთად ვიყოთ, ტკბილად ვიყოთ, კარგად ვიყოთ. ამინ. ზაზა, ჭიქები არ გვაქვს? არა, მოდი შეგეწიოთ. კარგად იყავი, კარგად იყავი. ეს არის რა, ესე რომ დადიხარ დღე. მაგარი ქალები, აი მაგარი. აი საქართველოში თუ აყავ ესეთ რამე. აბა. სხვაგან ვერ. ნათია, ნათია, ბატონებო, ლამაზებო, ჩემო კარგებო. პროფესია თქვენს რომ ექიმები ვართო, მე მინდა ერთი სამღეძლო დავდგა, რომელიც ექიმებთან არის დაკავებული. მოდი სიცოცხლეს გაუმარჯოს. სიცოცხლეს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! დორიდანა ხარ? პროსტა ისე. მუზიკა ია. აბა სიმღერა რა შემოგთავაზო? კახეთო ჩემო კახეთო დასთხე. აი ეხლა ეხლა რომ მოვედი. არა, ჩვენც ხო გვაქვს რაღაცები უკან. არა, არა. ჩვენც გვაქვს. გასაგონი. ლაგოდეხი არის პატარა რაიონი. ხო. აი რა. გინდა რომ არ მინდა არის და ერთი ეს. ხო. ფიქრობთ ეხლა ვინ არიან? არა, არა, არა. ვანო რა უნდა რა კილომეტრი ვაიმე! მოგითხავს პატრონი. ვაიმე თქვენ გენაცვალეთ. გამოჩდით რა. აბა. მაგარი მხიარული ხალხია და კარგი ადამიანები. ფიზკულტურის კაცო, წაბაშური, დუგლას, დუგლას. ჩემი მასწავლებელი. ნაცნობები ნახეთ? აა და მაგის მამას მასწავლებელი. აა ვიტალა მეხასი. კოკა-კოლა მინდა რა. ზაზა. კოკა-კოლა რა. მარინ როგორ ხარ? აი თავ შემოიჭერე და სიყვარულს ჩემ შემოიჭერით. აბა რა. იგი მანარჩა, იგი მასახელე, მარინა. წავიდა! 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 ე რა გითხარი? წავიდა! ოპა! შაბა, შაბა! მოდი ლამო! წავიდა! ეს თვალები მოსიმსიმე, ეს თვალები მოსიმსიმე. ჰე!.